na na. საერთაშორისო პროექტის World Rising Stars ფინალური შოუ სასტუმრო Courtyard Marriott-ში გამართა. სოფლიო პრინცების და პრინცესების გასაცნობად არაერთმა ჩვენმა თანამემამულემ მოიყარა თავი. საღამოს გახსნა ქართულმა მომღერალმა მარკუს მეტრეველმა აიღო თავის თავზე. ასევე მონაწილეობა მიიღო ბერიკო ტურაშვილმაც. If it wasn't for you, I just don't know where I would be. So tonight I'm gonna celebrate your love for me. Cause there's people like you that make the world go round. Oh, yes it is. It's people like you. Oh, yeah. შოუ ქართველი დიზაინერის მარიშას კოლექციის ჩვენებით გაიხსნა, რომელიც სამოდელო სააგენტო კატრინის მოდელებმა და სპეციალური მოწვევით მისის პლანეტამ თათარსტანიდან და მის მოდელ Of the World 2017-ის გამარჯვებულებმა წარმოადგინეს. ჩვენება კი მსახიობმა მაკა შალიგაშვილმა დახურა. Opened up more doors, and now I don't have to look no further when it comes to love. Cause girl, you are a gift sent down to me from up above. There's people like you that make the world go round. Hey, yeah. Oh, people like you ფინალზე ის ადამიანები და მედია წარმომადგენლები დააჯილდოვეს, რომლებმაც პროექტს მხარი დაუჭირეს. საღამოს ცნობილი რადიო წამყვანი გიგა ბატკუაშვილი, ტელეჟურნალისტი თამუნა გომართელი და სამოდელო სააგენტო კატრინის დამფუძნებელი ეკატერინე მგალობლიშვილი უძღვებოდნენ. შოუზე მონაწილეებმა ტრადიციისამებრ ნაციონალური კოსტუმები გუჩვენეს. მის მოდელ All the World 2017-მა კი მუსიკალური ნომერიც წარმოგვიდგინა. Step, step, step to the side, step to the left, then step to the right. Step, step, step to the side, step all night, then step to the light. Step, step, step to the side, step to the left, then step to the right. Step, step, step to the side, step all night, then step to the light. Step, step, round and round, we're gonna step. Საღამოს ბოლოს კი კონკურსანტები სხვადასხვა ნომინაციებში დააჯილდოვეს. Კონკურსი იყო მსოფლიო სამმაველი ვარსკვლავები, რომელშიც მივიღე ჯილდო Beauty of the World and World Rising Star. ძალიან მომწონს კონკურსი და რა თქმა უნდა მოხიბლული ვარ თბილისით. თქვენ ძალიან თბილი და კეთილი ხალხი ხართ. პროექტი მსოფლიოს ამომავალი ვარსკვლავი წარმატებით დამთავრდა. ძალიან კმაყოფილი ვარ 18 ქვეყნის 37 კონკურსანტი საერთაშორისო ჟიურის თანხლებით დღეს წარს გამაყურებლის წინაშე. სპეციალური მოწვევით მის მოდელ ოფ ზე ვორლდი და მისის პლანეტა ღონისძიებამ წარმატებით ჩაიარა. ყველა კონკურსანტი დაჯილდოვდა დიპლომით, ნომინაციით და სამახსოვრო საჩუქრით. მოხიბლული ვარ ორგანიზებით და იმ ფაქტით, თუ როგორი მხარდაჭერა და გამოხმაურება აქვს ქართული მედიის მხრიდან. ეს იყო ძალიან კარგი შოუ და აღფრთოვანებული ვარ. ყველას ვურჩევ, რომ თქვენს ქვეყანას ერთხელ მაინც ესტუმროს. World Rising Stars დასრულდა, პროექტი, რომლის საშუალებითაც საქართველოს სხვადასხვა ქვეყნიდან სტუმრობენ ხოლმე, რაც ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას უწყობს ხელს. ქართული ვოიაჟით, კერძებით და სტუმართ მოყვარეობით მოხიბლულები ახლა შთაბეჭდილებებს თავის თანამემამულეებს მოუყვებიან.